დიაბეტური ტერფი წარმოადგენს შაქრიანი დიაბეტის ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ გართულებას და პაციენტების დაახლოებით 15%-ში გვხვდება. სანამ დიაბეტური ტერფი მიაღწევს ყოველთვის ცნობილ კლინიკურ გამოვლინებას, როგორიც არის წყლულის ფორმირება ტერფზე, რომელიც ხშირად განიცდის ინფიცირებას, მანამდე დაავადებას წინ უძღვის პრეკლინიკური სტადია, როდესაც ცვლილებები, რომელიც არის წინაპირობა ამ პათოლოგიური პროცესის, ხშირად შეუმჩნეველი არის პაციენტის მხრიდან და სპეციალური კვლევის მეთოდების გარეშე ექიმისთვისაც შეიძლება შეუმჩნეველი დარჩეს. ამიტომაც აუცილებლად ყოველწლიურად პაციენტები, რომელთაც აქვთ შაქრიანი დიაბეტი, უნდა შემოწმდნენ ტკივილის მგრძნობელობაზე. ეს საკმაოდ მარტივი მეთოდით არის მიღწევადი 10 გრამიანი მონოფილამენტით, ტერფის სპეციალურ წერტილებზე ზეწოლით შეგვიძლია შევაფასოთ, აქვს თუ არა პაციენტს შენარჩუნებული ტკივილის მგრძნობელობა, რომელსაც დამცველობითი ხასიათი გააჩნია პაციენტისთვის და ყურადღებას მიაქცევინებს მას მინიმალურ ტრავმაზეც კი, შესაბამისად აიძულებს ადამიანს, რომ მიიღოს ზომები და თავიდან აიძილოს წყლულის ფორმირება და მისი შემდგომი ინფიცირება. სპეციალური კვლევის მეთოდებით, რომელიც აუცილებლად ყოველწლიურად უნდა ჩაუტარდეს ყველა პაციენტს შაქრიანი დიაბეტით, როგორიც არის პულსაციის განსაზღვრა ტერფის არტერიაზე, ისევე როგორც არტერიული წნევის განსაზღვრა წვივის არეში და მხრის არეში და შემდეგ არტერიული წნევის ამ ორ მაჩვენებელს შორის თანაფარდობის დადგენა, გვაძლევს წარმოდგენას იმაზე, თუ როგორი არის ქვემო კიდურების არტერიების მდგომარეობა და რამდენად საჭირო არის კვლევის გახმავება ან რაიმე ისეთი მკურნალობის დანიშვნა, რომელიც ამ არტერიებს შემდგომი დაზიანებისაგან დაიცავს. დიაბეტურ ტერფს შესაძლოა თან ახლდეს ისეთი გართულებები, როგორიც არის ინფექცია. დიაბეტი განაპირობებს იმუნური სისტემის აქტივობის დაქვეითებას, რაც ზრდის ინფექციების განვითარების რისკს. ქვედა კიდურებში სისხლის მიმოქცევის მოშლა განაპირობებს დაგვიანებულ ჭრილობის შეხორცებას ან მის გართულებას. კიდურის შემთხვევაში, როდესაც ინფექცია უარესდება, საჭირო ხდება ქვედა კიდურის ამპუტაციის დღის წესრიგში დაყენება. სკრინინგი ხელს უწყობს ქირურგიული ჩარევის საჭიროების შემცირებას. დიაბეტით დაავადებულ პაციენტებში ისეთი პრობლემების გამოვლენით, როგორიც არის ინფექცია, ანგიოპათია, სისწარღვოვანი გართულებები. ჯანდაცვის პროვაიდერებს შეუძლიათ შესაბამისი ღონისძიებების მიღება და მკურნალობის ტაქტიკის შერჩევა. ეს პროაქტიული მიდგომა ხელს უწყობს ტერფის ჯანმრთელობის უკეთეს მართვას, რაც შესაძლოა ამცირებდეს ტერფის გართულებების ალბათობას, რომლებიც შესაძლოა ქირურგიულ ჩარევას საჭიროებდეს. დიაბეტური ტერფი წარმოადგენს დიაბეტის გართულებას, რომელიც ვითარდება ტერფში სისხლის მიმოქცევის დარღვევით, ინერვაციის დარღვევით ან ქსოვილებში ნივთიერებათა ცვლის დარღვევით. დიაბეტური ტერფის სკრინინგი მიზნად ისახავს ზუსტად აი ამ დარღვევების შემცირებას ან ადრეულ ეტაპზე აღმოჩენას. სისხლძარღვოვანი პათოლოგიების გამოკვლევა საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ ტერფში სისხლის მიმოქცევის ხარისხი, რისკი განგრენის განვითარების, ასევე განსაზღვროთ მკურნალობის ტაქტიკა და პაციენტებს მივცეთ შესაბამისი რეკომენდაციები. კიდურის შენარჩუნება იწყება არა ჭრილობის მოვლით, არამედ სისხლმომარაგების შეფასებით, რაც ამპუტაციას აქცევს არა გარდაუვალ რეალობად, არამედ ალტერნატიულ მკურნალობად.